Mürgenin formatçıları merve sarçın uvanızı sadatsın kopya seviye kan göbüşen uva eser eser misrülşen uva in kopya bat nu saka mustaklı bir tatis nakı var tu atis atiko in kopya boda biz mesmeni jambul tariyelaze da mürgen informatçıları işte nasıl apiri yaptı polis kanı tilibas da muvedit muvedit rota da gün nakıştıven çakres çünkü nu alım malam diz çamovida calabaşvilevis ştabi suprosi temur takidze romersat çıkılşıya çile kuça puli და ჩვენ დანახვის შემთხვევაში დანახვისთანავე ჩაედო ჯიფეში. მე დარეკა ტელეფონზე და შენობაში გამოერთო შუქი. Ну ჩვენ მქონდა ინფორმაცია რომ კიდე იმყოფება ეკიპაჟები დაველოდეთ ამ დროს გამოდის მე გამოდის გამგებელი ეს ჯალაბაშვილების სოფლის გამგებელი იოსებ ცინცაძე რომლებიც წავიდნენ. Ამის მერე ჩვენ ველოდეთ ძალიან დიდი ხანი, ну დაახლოებით 9 საათზე მეტი. 9 საათზე მე გამოდის ამჟამად შეგულებაში მყოფი თემის გამგებელი და ამჟამად მოქმედი თემის გამგებელი. Ну, ორივე გაიხსნენ. ამ დროს მას გამოყვა დანდალოს თემის штаბის უფროსი თეიმურაზ ჯორთმენაძე, რომელმაც სხვა მიმართულებებს გაიხსნა და გადაღებულია კადრების ჩანს, როგორ მიძრობოდა საბორზე, მაგრამ ჩვენ ისმა ეს აღმოსხეთ. Და გქონდა ინფორმაცია, რომ იმყოფებოდა კიდე ჯამბულ ტარიელაძე ამ შენობაში ჩვენ დაველოდეთ მას, კადრებში აღმოსულია თუ როგორ გამოდის, როგორ გამოყავს თემის გამგებელს, მობრუნდა თემის გამგებელმა, შევიდა შენობაში და გამოიყვანა ჯამბულ ტარიელაძე. თემის შენობაში იმყოფება ედნარ აბულაძე, გარემოსა და რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე. შტაბის უფროსი წავიდა, იყო კიდე სოფლის გამგებლები, მათ საბორებზე გადახდნენ, გაიქცნენ. Და ფაქტურად შევძელით დაფიქსირება, სახეები დაფიქსირებული გვაქვს. Იყო შიგნით ჩაკეტილი, იყო კიდე სხვა პიროვნება, რომელიც ავსახეთ კანდეს. არ დაუშვან მოსახლეობაში თანხის გატანა და პიროვნებების საარჩევნო უბნამდე მოსყიდვა ამომრჩევლების. ამას შევძლებთ აუცილებლად და ძალიან დიდი მხნე გვაქვს, რომ ვივაქციოთ ყურადღება. გვაქვს შესაძლებლობა, არის ინფორმაცია, რომ აუცილებლად თანხა არის ამოტანილი და უნდა დარიგდეს მოსახლეობაში. არავით არ ვინმე არ მინახავს, ვინმესთან შეხვედრა არ მქონი, არც ფანჯინაგან მოსულო, არც არც არაფერი. თქვენ ვიბრძანდებით ამას? მეუღლეს. წამოისახში. მეუღლეს, ეს თანხა საიდან აქვს თქვენს მეუღლეს? რაფერ საიდან? საიდან აქვს ეს თანხა? რა ჯიბეში ფული არ დაქონდეს? რამდენი უნდა დაქონდეს? რა ვიცი ახლა, მაგრამ სავანტოფო და მოდის კაცი, რა გინდებიან? პატიე, წამოიდა აგენი თუ შაიზე და გადავრეკავ მე. საკმარისია. წამოდი გადავრეკავ მე ახლა პოლიციაში. ხშირად გამოდიხართ ხალისამუშაოთ? კი. თუ სადა გიდებათ? სახელი გვარი თქვენ? გიორგი ხალვაშია. ხო, მაგრამ გამგეობა არავინ არ დადესაც. ეს ჩაკეტილად ითვლება და ჩვენ ვართ აქ. არა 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 რავინ არ იკრიბება, რავინ არ მოს. არა. შეგიძლიათ აქ ჩვენ ერთად გადაამოწოთ აქ არის თუ არა უმე უბანზე? გადავიღოთ მე. არავინ არ არის. თაკეთილია ყველა. უბან ჩვენი მარკი ისა არ აქვს. რომ არა. და რომელიც საცი. იღება 9-ზე, მაგრამ ეს 1-20 დღეა რომ არ იღება საერთოდ არ ისინი. რატო არ ისინი? თუ არ ისინი, იმიტომ რომ თვითონ შეგულებაშია და არავინ არ. არ შეიძლება აქ შემოსვლა ვინაა ეს? ბუში საღამოზე ამ შენობაში იმყოფებოდა. კამპლის მოალობის შემსრულებელი, გამგებელი, ასევე ბიზნესმენი ტარიალაძე და სხვა პირები, სხვა თვითონ. 7-ის ნახევარზე წავედი აქედან, კაციშვილი არ იყო გასაღები სამაქს დამალული და აინახეთ ალბათ. ჩვენ 10-ის ნახევარზე გადავიღეთ კადრები, შეგვიძლია გაჩვენოთ, რომ აქ იმყოფებოდა ეს პირები, ვინც ჩავა. არ ვიცი ახლა ქულდულა თუ შემოიღა რა. ჩქარა ორიგაციონიო. ჩქარა. ჩქარა. მე ვარ შვებულებაში და შესაბამისად არა ვარ საჯარო მოხელე, რა გაინტერესებთ. ჩვენ გვაქვს კადრები, სადაც ანტიკორვაციული ადამიანები ამბობენ. აკავარ ვინა, ვის აინტერესებს ჩემი თავი? ბატონო ერთა. დიახ. ჩვენ ვარ.
გამარჯობათ. ჩვენ არავადაც ეძებს ჩვენ ხო? ჩვენ გვაქვს კაცები და გამოსული ადამიანები ამბობენ რომ თქვენ მათ უნაწილებით თქვენ გაქვთ ასეთი ინფორმაცია რომ ფაქტი შეგიძლიათ? Fakti var, çöne tararı problemi ki, batonu bolumdu. Pasok sıra çöne, ratkıma onda, aravitari polis. E sararı sarçın ubanı, şesabami sataris. Namel sarçın ubanı. Kavin, kavin. Batonu evno. Tkoyen, rasa. Şegizliyat, kolaperi nakot. Rasa, katıttı, teligam sana ubaşı ya. Ara var valdebuli rayemize pasuhi gakset. Ara var valdebuli pasuhi gakset. Tkve rametu gayinte. Tkve ni ak opnari ukanunoba imitoro tkve izulebit itsesit shemoiçerit. Ara shesabamisa tkve ara gakht ak opnis upleba gaundinari akitano sajaro datsesebulebashi shemoiçerit zaldatanebit. Tkve gai gaiho kari sarchevi. Ara var valdebuli gipasuho tkve gakht upleba erti tsutit ra erti. Ar vitsno. არ ვიცნო ხალხო გამიშვით მივდივარ თქვენი სახელი გვარი თუ შეიძლება ეს პიროვნება არის სოფლის განგებელი შესაბამისად გვაქვს მეგობრული დამოკიდებულება ერთმანეთში და ვიყავით აქ რაც შეეხება ამ პიროვნებას ვის ახლა თქვენ ჩაწერეთ რა შემ აი ეს მეორე პიროვნება არის შვებულებაში შესაბამისად მან შემოვიდა აი აქ იყო რაღაც მომენტი რაც უნდა აგვეღო და უნდა გაგვეტანა აი ეს იყო და თქვენთან კომენტარი დავამთავრე ამ ფაქტთან დაკავშირებით თუ თქვენ გაქვთ რაიმე ფაქტი იმასთან და ერთი წუთით რა დამისვით შეკითხვა მომეცით უფლება რომ გიპასუხოთ თუ თქვენ გაქვთ რაიმე ფაქტი კონკრეტული ფაქტი იმასთან დაკავშირებით რომ მოხდა თანხის კაცემა ჩვენს მიერ შესაბამისად მიმართეთ სასამართლოს და ყველა პიროვნება დაიჭება შესაბამისად ასე რომ არანაირი პრობლემა მაგასთან დაკავშირებით არა აი ეს იყო და ეს არავით არის თანხის დარიგებას როგორც ახლა თქვენ ამასაც ხედავთ არანაირი ადგილი ამ ფაქტთან დაკავშირებით არ ქონია ესა მონაგონი და თუ ვინმე ეს არ რაიმე მტკიცებულება გაქვთ შესაბამისად შეგიძლიათ ანუ გასაბოთ რომელსაც მოგზანდით დილით აქ ეკნებოდა დაახლოებით 8 საათს და როგორ რომელი კარებით შემოგზანდით ჩოლეპრივი კარებით იქ ინფო 9-9 და სხვა ხალხი არ გინახავთ არა რაღაც ხალხი კი იდგენ მაგრამ და ბატონო ედნარ შევთანხმდეთ იმეზე რომ თქვენ ახლა რასაც ამბობთ ყვით და ამას არა ეს თქვენ გინდათ რომ ასე გაიტანოთ მოდი ახლა რა შევთანხმდეთ ამ შემთხვევაში თქვენ ხართ საჯარო დაწესებულებაში შესაბამისად მე მაქვს უფლება მოგცეთ ინტერვიუ მაქვს უფლება არ მოგცეთ ინტერვიუ სათანადო დონეზე მოგეცეთ ინტერვიუ ჩემს მეგობარს ვისაუბრი კიდეც ამ ფაქტთან დაკავშირებით და ყველაფერი გავარკვიეთ რომ აქ რეალურად არაფერი არ ყოფილა თუ არის დაადასტუროს აი თქვენი აქტივისტია აი შეიძლება რაღაც თქვა ერთ გასაგებია თქვენ ყოველდღე ძალიან ისეთი ასე თქვა ისეთ საკითხე შეგიძლიათ გვარი თქვა ამაზე რა თქმა მაგრამ თქვენი სიმართლის დასადასტურებლად მე ვჭირდება რომ თქვენ გვაჩვენოთ თქვენი ტანსაცმლის ჯიბეები თქვენ რა ჩხრეკას მიტარებთ თუ არ არის ეს თქვენთვის შეურაცხყოფელი რა თქმა უნდა შეურაცხყოფელია თქვენ მხოლოდ და მხოლოდ პროკურატურას და სამართალდამცავ ორგანოებსაც ადამიანის გაჩხრეკას მიტარებთ რა თქმა უნდა მე ვცხოვეთ უბრალოდ და თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ეს არ გაითვალისწინოთ მაგრამ თქვენი სიტყვების დასამტკიცებლად არ ვითვალისწინებ გამორიცხული თქვენ რა ათლარიანი კუპიურა რომ ინახოთ რა თქმა უნდა ახლა ჯიფეში უნდა იძახოთ რომ თამი და რაღაცა არის ხო არა გამორიცხული არა არანაირად არ ვარ ვალდებული რაიმე ჩხრეკასთან დაკავშირებით თქვენ დაგთანხმდეთ და შესაბამისად არა თქვენ აცხადებ ჩხრეკის სიტუაციას ეს ერთი წუთი რა ტრანსპორტით მოგზავდით ეს თქვენ ფეხით მოვედე საერთოდ რო წვიდან აქვე ვიყავით ანდალუსში თქვენ ტრანსპორტზე და ჩემი ტრანსპორტი სოფელშია. ჩემმა ძმამ ამომიყვანა დამტოვა და შესაბამისად რომელი სოფელი რომელი ოჯახში ყავით ხალხით? ხალვაშთან. ხალვაში? კაცო დედა ჩემის ძმა არის მერაბი ხალვაშთან. ეს რომელი ექიმი? არა. არა. არა, ერთი ოჯახია პრინციპში. დადა სათანხა. რამოდენიმე დაიცა, გადახტა ფანჯრიდან. ადემა ვერ მოახერხეს დასვლა ღამეში დარჩენ და აღიარებს რა აღიარებს რომ თანხა იყო ამონტანელი დასვლა პარაგო სისხლი ნამუსი არ გავშე მე მას გამინეთ დირა დირა მე სამუშაოა დია გამოდი რა რამე მე თავი რა შენ კარგად ისე რომ მე სამუშაოობდი და რას ვაკეთებდი
Rato gavtove samushova adgil da dobdi? Arisi, rasaketebdi. Tambakos de dautire da rodis. Rodis. 90-იან წლებში. Rodis. Voigitre, tve darisqo. Sheizleva mushovobat. Gaakete shenats gantskhadeba da gadmodeki. Manamde tsamodi, manamde. Gadaiget ubani ar ari problema. Gavtove. Edi shegitkhonaks kventan meti aran. Gavtot shemi tavi, ara me imedi da. Asotsiali da gavetsu. E batoi, mere raginda. Edi shegitkhonaks, akidan pironeba gavida, tkueni Tanaşem tanamuazre iqo. Tanaşemce ar qopila. Tanamuazre. Tanamuazre savarodot imas tanqa konda. Tanqa konda? Savarodot tanqa konda. Vez vegenda tuqats, magram ise chaymala, khaliqo moishona. Moishova is tanqa. Rogor shas moishona is tanqa. Agiara tanqa. Aranayri informatsiya finansebis gatsemasdan da kavshe. Nado gaitsa aseti tsavardnili. Arvit. Minda. Shebzanit qela kabineti aset situatsiashia. Ra es akhla chemi kabineti kho. Khoshavat gza es sakartveloshi iseti mgomareoba ro sajaro mokhelebi eset angreul kabinetebshi mushaobe? Es ari temis administratsiuli shenoba. Zveli administratsiuli shenoba romesats remonti jera chatarebia, ratkmaunda arvitsi. Ой, в этом случае, албат შემდეგი წლებისათვის იქნება დაგეგმილი და ამ ეტაპისათვის არის ასეთ მდგომარეობაში, გარდა იმისა, რომ იქით რაღაც ოთახებია გამოთავისუფლებული საოლქო საარჩევნო კომისიის. თუ საოლქო საარჩევნო კომისია. ყველანაირი ლაპარაკი ჩვენ შორის დავთავრდა, რომ შენ ხარ საოხუჯო სამში საქართველოს მოღალატე. შენი ერის მოღალატე ხარ შენ დღეს. შენი ერის მოღალატე ხარ. გამიგე? შენი ერის, შენი მშობლების, შენი დების, შენი ძმების, შენი ახლობლების მოღალატე ხარ შენ. მადლობელიო. მეტი რა გაკითხა ამაზე მეტი? აბა ყარაული ყავს ახლა რო გითხარით რომ მე რაც დამინახეთ ეს ვიცი და დანარჩენი არ ვიცი მეთქი და სხვა რა გიპასუხოთ ახლა აბა მითხარით ხო გამარჯობათ შეიძლება მომაცილიათ მომაცილიათ თქვენი ახლობელი მთელი ღამე იყო თუ არა ამ შენობაში მოდი საწოგორო გითხარ თუ შეიძლება მომაცილიათ ფლებას არ მოძლევთ ეგ სხვა საკითხია რა ხო და მაშინ არ შევდივარ მაშინ კი ბატონო მიძანდით მაშინ შეიძლება ზევით შევიდეთ შენ რით ხატო მის ტრანსპორტით ვარ და ხო ამინდა რა თქვენი ახლობლის სასაყვანად მოგზანდით ხო კიდევ რა გაგეს არა ადასრო წაბზანი და მიბზანდი ხო ამ შენობაში რო მიბზანდი ძმიშვილი სასაყვანად მოგზაურობ. ჰა? არა, თქვენ თუ შეგეძლოთ, ანგარიში მომდა არ მოსულვა. არა, მაქსორო. აბარისთვის მოგზანდით. არა. თქვენი ახლობლის სასაყვანად. არა, თქვენი სასაყვანად, მამაშენ დავკავშირდი ტელეფონზე და მომიწვი. ჰა, კარგი. სახში მოგზანდა მამაშენ საყვანად. აუცილებლად. და შემოვედი საარჩევნო უბანზე თქვენ მიხვიდოდით წინ შემოვედი და ჩხრეგდი რომ სად იყვენ ვათვალიერებდი ოთახებს და კარები იყო დაკეტილი მესამე კაბინეტი გამოგვითხავთ წავა გამოკლევა და ყველაფერს გეტყვით მე შემდეგ მოხვედით რაც ეს პიროვნება წაიყვანეს ანუ აქამდე რატო არ მოახდენთ რეაგირება რომელზე შემოვედით თქვენთან შეტყობინება 15 წუთის წინ ის და ჩვენი საუბრის მერე 5 წუთის მერე გაჩნდა სამართალ დამცველები. ესენი მოქმედებენ ერთდროულად, სინქრონულად მოქმედებენ. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები და სამართალ დამცველები. მოქმედებენ სინქრონულად.